დარდი, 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 დურდი, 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 დურდი ნეტა რას ნიშნავსო? შემეკითხა ერთი ქურდი. დურდი არის ქვეყნის კიდე, ცის კარი და დასაბამი. უფრო ზუსტად აგიხსნიდი რომ არ ვიყო დასაბანი. დასაბანი კი არ ვიყო. ქურდს მინდოდა რომ გავცლოდი. ქუჩაში მელოდებოდა ვან დამი მე, ჟან-კლოდი. ჟან-კლოდს დარდი დურდი ვუთხარ, იმან მითხრა თვისი ჭირი. მერე ისე გამაბრაზა რომ დაუშვი თავზე გირი. მერე უცებ დავიმორცხვე, დავტირთი როგორც ლირი. და შევნიშნე რომ კიტელზე დამკარგვია თურმე ღილი. ეხლა რაღა მეშველება ხომ დამაღრჩობს დეზდემონა. ეს ღილი იმან მაჩუქა, ბუღალატე ეგონება. გავიქეცი ქარვასლაში, ღილი მინდა შევუკვეთო. ღილად ხომ არ გადავიქცე? სხვა ნეტა რა გავაკეთო? ღილი მერქმევა სახელად, ფაბერჟე ვიქნები გვარად. ღილი ოღონდ უნახვრეტო. ნუ გამიგებთ მე სხვაგვარად. ღილი უდირკო პოეტი, ფაბერჟე ბოქრეშელასა, ვახ რა კარგია ცხოვრება, ჩაკრულო დელი დელასა. ფიქრებს ტყუილად დავყევი, დეზდემონა მეც ამ დროს. უღილოდ რომ დამინახა, დაამახსჯო და გადამაგდო. მეტი რაღა უნდა გითხრათ. გამეჩხირა ღელში ბურთი. დარდი, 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 დურდი, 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 დურდი. აი, ასეთი მარგალიტი შევმატე ქართულ პოეზიას. გამარჯობთ.